Ladu Bojaza შემოგვერდება, მოგესალმებით ლადო, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Აი რომ გავაგრძელოთ ხაზი საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ, რაც თქვა პარლამენტის თავმჯდომარე, რომ ჩიხში აღმოვჩნდით. Რატომ აღმოვჩნდით ჩიხში? მოდით ჯერ ამ თემით დავიწყოთ საუბარი. Te albat una gauxenot periodicii orienta societății, rogori cine s-a arcinu campania condat, da, cu alazem tavori, rogor ganui tarda moline bi arcinu bișendgom, rogor pacto privat. Telma opoziția am dat cu enixtros crasa arcinu subiect magadala, hamași s-a arcinu barieri, jamși tot cu politicul ma partiam, rogor și etsadnen. Romga დაერწმუნებინათ საზოგადოება თითქოს 2020 არჩევნები გაყავდა სამწუხაროდ ამაში იყო სამოქალაქო სექტორის ნაწილი ჩართული და სინამდვილეში გახსოვთ თქვენ რომ გაყავდა პარალელურად დათვლა და არა არჩევნების შედეგები და როგორ განვითარდა ქვეყანაში პროცესები გახსოვთ მიტინგები აქციები დესტაბილიზაციის ცდილობები ცესკოს შტურმი და სამწუხაროდ ეს სცენარი როგორცაც ახლა უკვე 2024 წელსაც არსებობს და მზადება არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის, როგორც ოპოზიციამ კიდევ უფრო ადრე დაიწყო, რამოდენიმე წლით ადრე და სამწუხაროდ ამაში ჩაერთო სალომე ზურაბიშვილი ინფორმით, რომ მან პრაქტიკულად უარი თქვა პარლამენტთან თანამშრომლობაზე და ისეთი კანდიდატურების წარმოდგენაზე, რომელიც მისაღები იქნებოდა მთელი პოლიტიკური სპექტრისთვის. Თუ ვინმე საუბრობს, რომ 19 აპრილის შეთანხმებაში ჩვენს პარტნიორებს ჰქონდა ცურვილი რომ პოლიტიკური სპექტრი გაერთიანებული იყო და კანდიდატებზე შეჯერებული იყვნენ და ეს ვერ მოხდა ოპოზიციასთან ერთად თანაბრად არის დამნაშავე სწორედ სალომე ზურაბიშვილი, იმიტომ რომ მან არ ჰქონდა განახორციელა კონსულტაციები პოლიტიკურ პარტიებთან, საპარლამენტო წარმომადგენლობასთან არ შეარჩია ესეთი კანდიდატები, რომლებიც შესაძლებელია, რაც შეიძლება ბევრი პოლიტიკური ძალისთვის თუ ბევრი პოლიტიკოსისთვის ყოფილიყო მისაღები. Უფრო მეტი თქვენ იცით, რომ მათ შორის სამოქალაქო სექტორი, რომელმაც თავის დროზე თამარჯვანიას არჩევაში მიიღო მონაწილეობა, მათ მიერ რეკომენდირებული ადამიანები დღესაც მუშაობენ საარჩევნო ადმინისტრაციაში, მათ შორის 2020 წლის არჩევნების წინ დაიწყო ცდილობა იმისა, რომ ამ პროცესში აღარ ჩართულიყვნენ, არ შესულიყვნენ კომისიაში, არ შეერჩიათ ღირსეული კანდიდატები და ეს არის იმ სცენარის ნაწილი, რომლის ამოცანაც არის, რომ უკვე 26 ოქტომბერს საღამოს, ან 2027 ოქტომბერს, თორსა ოპოზიცია, რომელმაც იცის, რომ გარდაუვალი მარცხი ელოდება და ეს არ არის პირველი არჩევნები, როცა ოპოზიცია დამარცხდა, დამარცხდება კვლავ აუცილებლად, იმიტომ რომ ასეთია ქართული ხალხის ნება, შეეცადონ საკუთარი მარცხი გადააბრალონ ყველას გარდა საკუთარი თავისა და სამწუხაროდ ეს უნდა აღმოჩნდეს კვლავ საარჩევნო ადმინისტრაცია, რომელსაც არ ეყოლება არჩეული თავმჯდომარე, არ ეყოლება არჩეული წევრები და მუდმივად ექნებათ ეს განცდა საარჩევნო ადმინისტრაციაში, რომ კიდევ შეიძლება რაღაც შეიცვალოს. თავმჯდომარის გარდა ოპოზიციონერი კანდიდატზე თავმჯდომარის ოპოზიციის წარმომადგენელზეც იყო აქ თავარი ფოკუსი გაკეთებული განსაკუთრებით ოპოზიციის მხრიდან. Აი მე მინდა განმარტოთ რატომ არის ეს მათთვის ასეთი პრინციპულად მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას თავმჯდომარე ისედაც არ იღებს, მაგრამ ეს იყო მაინც პრინციპული საკითხი ოპოზიციისთვის, რატომ მიუხედავად იმისა რომ ასეთ თემას არც ერთი საარჩევნო ადმინისტრაცია არ იცნობს, ყოველ შემთხვევაში არ დასახელებულა არც ერთი მაგალითი. Თქვენ იცით, რომ საარჩევნო ადმინისტრაცია შედგება 17 წევრისგან და მათ შორის 8 არის ოპოზიციური პოლიტიკური პარტიის წევრები და ეს კონფიგურაცია არის ყველა დონეზე, მათ შორის ოლქის, მათ შორის უბნის დონეზე და ოპოზიციას ბუნებრივია თავისი პოლიტიკური პროცესების წარმართვა საკუთარი ინტერესებისგან მიმართ შეუძლიათ, იმიტომ რომ მათ ყავთ წარმომადგენლობა როგორც გითხარით და მაშინ ჩაიდო ასეთი რამ რომ თუ ცესკოს თავმჯდომარე და ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ის ეხა 6 თვითარჩეული იქნებოდა თუ 5 წლით გიორგი კალანდარიშვილი იქნებოდა, რომელსაც რატო აქვს პრეტენზია ოპოზიციას არავინ არ იცის, იმიტომ რომ ამ ადამიანმა ჩაატარა 2021 წლის არჩევნები იცით თქვენ და არც ერთი საჩივარი, არც ერთი სერიოზული პრეტენზია მის მიმართ ან საარჩევნო ადმინისტრაციის მიმართ არ ყოფილა და 64-ვე მუნიციპალიტეტში ოპოზიცია საკრებულოებში შევიდა. ეს ისე შესახსენებლად, მაგრამ თუ აღმოჩნდებოდა რომ ტექნიკურად გიორგი კალანდარიშვილი ამა თუ იმ მიზეზით ან ნებისმიერი სხვა ის იქნებოდა, იმ დროს ცსკოს თავმჯდომარე ვერ შეასრულებდა მოვალეობას. მაგრამ აღმოჩნდებოდა რომ მისი მოვალეობა უნდა შეესრულებინა მოადგილეს, რომელიც არის ოპოზიციური პარტიის მიერ დანიშნული. Ანუ საარჩევნო ადმინისტრაციას უხელმძღვანელებდა არა უპარტიო ადამიანი, რომელიც დაცლილია პოლიტიკური და პარტიული ინტერესებისგან, არამედ ადამიანი, რომელიც პირდაპირ არის დაინტერესებული იმისათვის, რომ თუ ისინი არჩევნებში დამარცხდებოდნენ და კიდევ მეორებ ეს პროგნოზია ბუნებრივია, მაგრამ ეს მოსალოდნელია, რომ ლელომ ყოველ შემთხვევაში მათ შორის მათაც უდგათ იცით თქვენ ბარიერის გადალახვის პრობლემას კი არათუ გამარჯვების, ან არ მოაწეროს ხელი საარჩევნო ოლქს, ან არ წარმართოს პროცესები ისე, როგორც არის კანონმდებლობით გათვალისწინებული იყოს ქაოსი კოალიციის არეულობა შეიქმნეს დამატებითი მიზეზი იმისაც, რომ ოპოზიციამ კვლავ არ მიიღოს ამარჩევნების შედეგები და მე ამას რა პროცესები მოყვება და არის მცდელობები იყო 2020 წელს, თქვენ კარგად გახსოვთ. Მათ შორის აუცილებლად უნდა გავიხსენოთ 2021 წელი, როცა მათ შორის ასევე შემოიპარა მიხეილ სააკაშვილი ჩვენს ქვეყანაში, სწორედ იმიტომ, რომ 2 ოქტომბრის არჩევნებზე ასე თქვა, ეს რევოლუციური სპეკულაციები ამ თემაზე წესით უნდა დასულდეს და რატოთ. ნახეთ, კანონმდებლობა ითვალისწინებს და სხვა შორის შენიშვნები, რომელიც პრეზიდენტმა წარმოადგინა, ეს იყო შენიშვნებისთვის, იმიტომ რომ იქ რაიმე სამართლებრივი დასაბუთებული მტკიცებულებები იმისა, რომ ის ცვლილებები, რომელიც კოდექსში მიღებული იქნა, პირიქით გამოასწორებდა ამ პროცესს არ ყოფილა, რადგან იცით თქვენ, რომ შემოღებული არის 90 ხმა და თუ ოპოზიციას უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, კი ბატონო, ჩაერთონ და 90 ხმით ავირჩიოთ მომავალი ცესკოს თავმჯდომარე და წევრები, მათ არავინ არ უშლის ამ პროცესს და ყველაზე მთავარი ვიცით თქვენ, რომ ეს პროცესი გადმოვიდა უკვე საქართველოს პარლამენტში, გადმოვიდა სწორედ იმიტომ, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი და პრეზიდენტის როლი იყო შეგნებულად ჩიხში შემყვანი, რადგან ყოველგვარი კონსულტაციების გარეშე, არა მარტო ქართულ ოცნებასთან, არამედ სხვა პოლიტიკურ პარტიებთანაც ისეთ კანდიდატებს წარუდგენდა პარლამენტს, რომელშიც გაჭირდებოდა გადაწყვეტილების მიღება და ამ სამმა წელმა ეს დაადასტურა. კიდევ მეორე მესმის, შეიძლება ჩვენს პარტნიორებსაც ჩვენს გვინდოდა კონსენსუსი მოგვეძებნა და ღირსეული თავმჯდომარე აგვერჩიათ, მაგრამ სამწუხაროდ ოპოზიცია მათივე რეკომენდირებული იყოს, მასაც არ დაუჭერენ ხარს, იმიტომ რომ ეს არის ცესკოს დისკრედიტაციის და არჩევნების წინასწარ გაყალბების ცდილობის სქემა. ძალიან დიდი მადლობა, ლადო ბოჟაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.